მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ და ვაგრძელებთ მეგობრებო Car Parking-ში ნულიდან მილიარდამდე, მილიარდის შოვნას. დღე 2, მეორე დღეა მეგობრებო ეს და კიდევ დაგვრჩა წინ 98 დღე. მოკლედ მეგობრებო, წინაზე როგორც იცით, მოვყევი ავარიაში. და ხო რა მეგობრებო, დღეს დაღამდა რა და თან დღეს ვისაც დავეტაკეთ, იმ მანქანას ხო დავეტაკეთ მეგობრებო, წინა ეპიზოდში, ხო და რაღაც უნდა გადავხატოთ მთლიანი 1500 დოლარი რა, რაც გვაქვს საერთოდ არაფერი აღარ გვექნება რა. და მოკლედ რა, ხვალ შეხვდებით მაგას და არ ვიცი რა ვქნა რა. მართლა არ ვიცი, რა გავაკეთო, არც ფული, არც არაფერი და ხო კიდე მეგობრებო ის მანქანა მივაგდე, საერთოდ აღარც გაკეთდებოდა და აზრი არ ქონდა არც ფული, არც არაფერი. და მოკლედ წავედით რა, ასე მოყდივარ მთელი გზა ფეხით და რა ვაკეთო არ ვიცი. ის რა არის ბიჭო? ბიჭო. მოიცა ბიჭო. რა მაგარი პორშეა. ბიჭო, მოიცა ნახო. რა მაგარი პორშეა. ეს რა არის? თქვენ გამოვიწერთ ახე და ლაიქეთ ვიდეო, ნახე რა მაგარია. აუ, ძალიან მაგარია. თან ღამეში უფრო მაგარია, მაგარი ფარები და აუ, ანათებს. ძალიან მაგარი პორშეა. აი, როდის მეკდება ამის ფული? მაგრამ ესე პრინციპში აქ არავინ არაა, ხო? საერთოდ არავინ არა, საერთოდ აქ და ერთი იდეა მომაფიქრდა. ეს მანქანა მოვიპარო, მაგრამ საკმაოდ ცუდი იდეაა, იმიტომ რომ რავი, თუ დაგვინახა ვინმე, დაგვერხება და თუ ვიპარო ჯობია ჩხარა ჩავჩიტე და წავიდე, იმიტომ ეხა მოკლედ ღია? მოიცა აბა ჩავჩიტე. ოპა, ღია, ბიჭო. ღია, ბიჭო მანქანა. ხო და მეგობრებო, მიხედავები ბიჭო 50000 დოლარი ღირს ეს მანქანა. და წავედით. აბა რა. ვაიმე რას დადის? ვაიმე ბიჭო რას დადის? აი, ნელა, ვაიმე მანქანა მოვიპარეთ მეგობრებო. ეს ჩემი სამსახურია. აქ არ გავიდეთ. ვაიმე მეგობრებო, მანქანა მოვიპარეთ რა. ვაიმე, ეს ჩემი პორშეს ხმა იყო? მოიცა აბა გარეთ გავიდე, ვინ და ქუქა ჩემი პორშე აბა. ვაიმე, მომპარეს ჩემი პორშე. ვაიმე, პოლიციაში ვრეკავ. ჩქარად არ ეკექალო პოლიციაში. ცვლის მეგობრებო, გამდიდარდით თითქმის პორშე მოვიპარეთ მეგობრებო და მეგობრებო რა გეგმა მაქვს ეხა. სხვა გზა არ მქონდა, აბა $0 მაქვს ანგარიშზე. უფრო სწორად 1500 დოლარი მაქვს, მაგრამ სხვას უნდა ესაუქნა, მივცე მე ეს 1500 ვალი მაქვს. იმისი რომ გავუკეთო მანქანა და მოკლედ ქალაქში საერთოდ არავინ არაა თითქმის, კი არის ცოტა მანქანები დადის, მაგრამ ანუ ეხა რა რო ნახავს დილას და რო გაიღვიძებს ამ მანქანის პატრონი. დილას და რო ადგება და რო ნახავს რომ მანქანა არა ეზოში გამოშტერდება რა. და ალბათ ხო ამ ადგილას წასვლა ცუდი იდეა იქნება, მაგრამ აქ არ ბოლები რა ხვალ და უნდა გავრისკო რა. კარგით, ხო, ბოლო ვახსენე და რას ვაპირებ, მეგობრებო, აი ამ მანქანით, აი ამ მოპარული მანქანით უნდა წავიდეთ რბოლაზე და უნდა ვიშოვოთ ფული. და მე ამ მანქანას ან დავიტოვებ, ან გადავკრასკავ, ან გადავაგდებ, ან გავყიდი რა და მოდი მეგობრებო დაველოდოთ ხვალინდელ დღეს. და მეგობრებო მოვედით, მეგობრებო გათენდათ და მოვედით რომ მანქანებთან დავდგეთ და რავი ესა ვქნა და მოდი ამ ბემს თუ მოკლედ რბოლიდან დაგებრუნდებით რა მეგობრებო. ოპა მეგობრებო, აი ეს მანქანა გვიდგება. გახეო 5000 დოლარს. კაი, ნახავ აბა, ვინ მოიგებს მაინტერესებს მართლა. და არა გავარდა ჩემი მანქანა და არა მეგობრებო დაგვერხა. კარგი და მეგობრებო CLS-ი გვიდგება შორ მანძილზე და აბა რას ვიზამთ? და მეგობრებო გავახსარით CLS 300-ით მიდის ჩემი მანქანა. ოპა 400 დაადებია ბიჭო ამ პორშემ და პლუს 5000 დოლარი. ანგარიშზე მეგობრებო პირველი 5000 დოლარი გვაქვს, მე გადავები 5000 დოლარი მაქვს და კიდე უნდა რა ბოლა ჩემთან. ეხა პატარა მანძილზე და რავი ალბათ 10000 გვექნება ეხა ამ რბოლით რო გავასწრებთ რა, მოდი ძმაო 1 2 3 მიდი რა არა გვასწრებს არ გვინდა გასწრება და რა მოხდა და გავასწარეთ მეგობრებო 10000 დოლარი გვაქვს ანგარიშზე გვაქვს 10000 დოლარი და კიდე უნდა რბოლა CLS-ი, ვოს Porsche 10000 გვაქვს მეგობრებო. 10000 ეხა კიდე რო გავასწროთ. ეს რო გავასწროთ. არა მეგობრებო, ეს ვეღარ გავასწარეთ ამას. ბოლოს ვეღარ გავასწარეთ, მაგრამ არა უშო. და მეგობრებო კიდე ვიღაც გვიდგება. ოპა, ვისთანაც მინდოდა ბრძოლა. აი ეს გვიდგება. მგონი ეს ისაა ხო, მგონი პაგანი თუ რა არის, არ ვიცი რომელი მანქანა არ ვიცი წესერად. და მეგობრებო გაგვასწრო ამან. მაგრამ არა უშავს. მოდი მეგობრებო, აქ დავასრულოთ ვიდეო, გვეყოფა ეს 10000 დოლარი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ვიცი რომ პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს, შემდეგში უფრო კარგი გამოვა. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. 10000 დოლარი გვაქვს.